2009 წლის სპორტულ სეზონს ვაჯამებთ. მოდი საქართველოსი დავიწყოთ. საქართველოს არც თუ ისე შედეგიანი სეზონი ჰქონდა, მაგრამ რა თქმა უნდა წარმატებებიც იყო. აი კალგურთელებმა 5 წლიანი ნავში გატეხეს და ა დივიზიონში მოახერხეს გადასვლა. გარანტყოტი მატჩი სპორტის სასახლეში გაიმართა. შვედეთის ნაკრების წინააღმდეგ. იმ მატჩზე მეც ვიყავი და ბილეთიან ადამიანს ტრიბუნაზე მომიხდა ჯდომა. ფეხბურთო მეგობარიც იყო ის. ვა, ართმა ჩურიას ნაცროლი ფეხსაც მე როგორზე დაუვარდა, მაგრამ არ აიო. ფეხბურთელებმა ჩვენი იმედები ვერ გაამართლეს და მსოფლიო ჩემპიონატის მიღმა დარჩნენ. რა ქართული აგვი კი 50 წლის გახდა. ამ დღეს კი ქართველებმა არგენტინას წინააღმდეგ ითამაშეს ამხანაგური მატჩი და მოიგეს კიდეც ეს თამაში. აღსანიშნავია, რომ 2009 წელს საქართველოს რაგბის ნაკრებს არც ერთ თამაში არ წაუგია. Ну, сопряши რა მოხდა? მოდი გავცეთ საქართველოს. მაგალითად, ფეხბურთში, რა თქმა უნდა, მთავარი ტრიუმფატორი ბარსელონაა. მათ რეკორდი დაამყარეს, ყველა ტურნირში მონაწილეობდნენ, ყველა ტურნირი მოიგეს. ესპანეთის ჩემპიონატი, ესპანეთის თასი, ესპანეთის სუპერთასი, ჩემპიონთა ლიგა, ჩემპიონ ევროპის სუპერთასი და სოფლიოს კლუბთა ჩემპიონატი. კიდე აღნიშნოთ, რომ კიდე ერთი რეკორდი დამყარდა, ასევე ეს უკვე გერმანიაში. ვოლსბურგის შემტევმა წყვილმა გრაფიდან და ეჯინ ჯეკომ ერთად 53 გოლი გაიტანეს გერმანიის ჩემპიონატში. კიდევ აღსანიშნავია ესპანეთის შესარჩევ ტურნირში მონაწილეობა. მას 100%-იანი შედეგი აჩვენეს და ყველა თამაში მოიგეს. ჩაგურჩი როჯერ ფედერერმა დაამყარა რეკორდი. მან დიდი მუზარადის ტურნირი 15-ჯერ მოიგო, როცა როლანდ გაროსი და უიბლდონი მოიგო. ხოლო უიბლდონის მატჩი როცა დამთავრდა, ბავშვებს ტიროდა. ასევე წელს იყო დაჯილდოება 2009 წლის გამა. ესე ეწოდება ინგლისურად FIFA-ს დაჯილდოებას. იქ საუკეთესო ფეხბურთელი კაცებში მესი გახდა. ხოლო ქალებში მარტა ბრაზილიიდან. ის მე-4 ზედიზე გახდა და 4-ვეჯერ იტირა. ახლა კი გაგასწრებთ 11 საუკეთესო მოთამაშეს კაცებიდან. მეკარე, იკერ კასილასი, მცველები, დანიელ ალუეში, რიო ფერდინანდი, ჯონ ტერი, პატრის ევრა, ნახევარმცველები, ხავი, ჯერარდი, ინიესტა და თავდასხმა. ალბათ საუკეთესო ტრიო: მესი, რონალდო და ფერნანდო ტორესი.